დღეს დილიდან რუსთაველის გამზირი კი გადაიკეტა 30-მდე არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელმა ფილარმონიიდან პარლამენტის მიმართულებით მსვლელობა მოაწყო. დღევანდელი აქციის მიზანი იყო მოსახლეობის ინფორმირება, თუ რა კატასტროფული მოვლენები შესაძლოა მოყვეს კლიმატის ცვლილებას მსოფლიოში. დღეს მოსახლეობას საინფორმაციო ბუკლეტები დაურიგეს. აქციის ორგანიზატორები ხელისუფლებას თხოვენ მეტი ყურადღება მიაქციონ საფრთხეს, რომელიც ქვეყანას კლიმატის ცვლილებების გამო ექმნება. ეს ჩვენი ორგანიზებული აქცია, მაგრამ დიდი სიამოვნებით ვუერთდები. ვღებულობ, იმიტომ რომ პოპულარიზაცია გავუწიო ზოგადად ცხოვრების ამ სტილს და ვთქვათ კიდევ ერთხელ ის, რომ შეიძლება სხვა რამითაც მოძრაობა, ველოსიპედით, სხვა ალტერნატიული ტრანსპორტით. დღეს მთელ მსოფლიოში უმრავლეს ქვეყნის, უმრავლეს ქალაქებსა და სოფლებში იმართება აქცია სახელწოდებით 350, რათა ქვეყნების უმაღლესმა პირებმა გაითვალისწინონ ეს ჩვენი მოწოდება და ყველა ღონისძიება გაატარონ, რომ ეს პროცესები შეუქცავედი არ გახდეს. დღეს ჩვენი ბუნება სჭირდება ჩვენი დახმარება და ამიტომ ვიღებთ, ხშირად ვიღებთ ხოლმე ესეთ ღონისძიებებში მონაწილეობა და ძალიან მოხარული ვიქნები, რომ ესეთი ღონისძიება ხშირად გაიმართო და ხშირად მივიღებ მონაწილეობას თუ საშუალება მექნება.